Kievში თვეები არის უკრაინის ხელისუფლების მხრიდან ისრაელის მისამართით მწვავე კრიტიკა ისმის. Თუმცა რამდენიმე დღის წინ პრეზიდენტმა ვოლოდიმირ ზელენსკიმ პოზიტიურად შეაფასა იერუსალიმსა და კიევს შორის უკანასკნელ პერიოდში განვითარებული მოვლენები. Მათ შორის იერუსალიმის გადაწყვეტილება გაუზიაროს კიევს სადაზვერვო ინფორმაცია ირანულ დრონებთან დაკავშირებით, რომელსაც მოსკოვი უკრაინაში სამოქალაქო ინფრასტრუქტურაზე იერიშის მისატანად იყენებს. Თუმცა უკრაინა ისრაელს ახლო აღმოსავლეთში დასავლეთის წამყვან მოკავშირე დემოკრატიულ ქვეყანას მეტის გაკეთებას თხოვს. ისრაელში ყოყმანობენ. არ ვიცი რამდენად გაანალიზა ისრაელმა თუ რის მიღწევას ცდილობს რუსეთი უკრაინაში ომის მეშვეობით. დასავლეთშიც კი არ გვესმის ეს კარგად. რუსეთის მიზანი არაა უკრაინის ტერიტორიის მიტაცება. ეს რა თქმა უნდა მისი გეგმის ნაწილია, თუმცა ისინი უკრაინის დაპყრობით ცდილობენ, რომ საერთაშორისო წესრიგი დაამსხვრიონ. ეს არის მიზანი და ისრაელისთვის, რომელსაც ამერიკის გლობალური ლიდერობა იცავს, ეს სასიცოცხლო მნიშვნელობის საკითხია. ისრაელი უკრაინას ჰუმანიტარულ დახმარებას აწვდის, თუმცა ამ დრომდე თავს იკავებს სამხედრო დახმარების გადაცემაზე, მათ შორის სარაკეტო სისტემების მიწოდების კუთხით, რატომ არ დგამს ამ ნაბიჯს ისრაელი. ისრაელში არ გამქრალა რუსეთის იმიჯი, რომელიც საბჭოთა კავშირის დროიდან მოდის. რომი სუპერძალაა, რომელიც რეგიონის საკითხებში ჩართულია და შეუძლია ისრაელის ეროვნულ უსაფრთხოებას საფრთხე შეუქმნას. თუმცა ახლა ბევრს საუბრობენ იმაზე, რომ რუსეთს არ აქვს რესურსი პრობლემები შეუქმნას ისრაელს, იმ ფონზე, როცა უკრაინაში ომობს და ამიტომ ისრაელს ეს არ უნდა აწუხებდეს. თუმცა რუსეთის როგორც ძლევამოსილი ქვეყნის იმიჯი კვლავ არსებობს და ეს გარკვეულ შიშს და ბარიერს ქმნის. არამხოლოდ ისრაელისთვის, არამედ ბევრი ევროპული ქვეყნისთვის. თუმცა ეს შიშები უკრაინის ომში რუსეთის ცუდი პერფორმანსის შედეგად ცოტა გაქარწყლდა. უარს იარაღის გადაცემაზე ისრაელის ხელისუფლების წარმომადგენლები სხვადასხვანაირად ხსნიან. აცხადებენ, რომ არსებობს საფრთხე სისტემები მტრის ხელში აღმოჩნდეს და რომ ქვეყანას სამხედრო აღჭურვილობის, მათ შორის რკინის გუმბათის და საჰაერო თავდაცვისთვის საჭირო რაკეტების მარაგი არ აქვს. სიმართლეა, რომ რკინის გუმბათის ბევრი სისტემა არ არსებობს. უცნობია, რამდენი სისტემა აქვს ისრაელს. სავარაუდოდ არც ისე ბევრი და მათი უმეტესობა კრიტიკულია ისრაელის თავდაცვის საქმეში, ჰამასთან ან ჰეზბოლასთან თუ ირანთან კონფლიქტის შემთხვევაში. მეორე ასპექტი ისაა, რომ შესაძლოა ამ სისტემების ტექნოლოგია ტრის ირანის ხელში აღმოჩნდეს. ისრაელი ახლო აღმოსავლეთში ამერიკის წამყვანი მოკავშირეა და თავდაცვის კუთხით დაარსებიდან 1948 წლიდან დღემდე ისრაელის პროგრესი ბევრი ქვეყნისთვის მისაბაძი მაგალითია. ისრაელში ვიცით, რომ შეერთებული შტატები ჩვენი მთავარი პარტნიორია. ისინი ისრაელს მნიშვნელოვან სამხედრო მხარდაჭერას უწევენ. ჩვენ სხვა პარტნიორი არ გვყავს. რუსეთი ვერასდროს ვერ ჩაანაცვლებს იმას, რასაც ამერიკა აკეთებს ისრაელისთვის. ამასთან ისრაელი საკუთარ თავს განიხილავს როგორც დემოკრატიას და როგორც დასავლური სამყაროს ნაწილს და განსაკუთრებით იმის ფონზე, რაც უკრაინაში ხდება. ისრაელს არ უნდა რომ იყოს სხვა ბანაკის ნაწილი. თუმცა ისრაელი ფრთხილ თამაშს თამაშობს. მიუხედავად ვაშინგტონში არსებული კონსენსუსისა რესპუბლიკელებს და დემოკრატებს შორის ისრაელის მხარდაჭერაზე, ამერიკის მიერ წარსულში გადადგმულმა ნაბიჯებმა, როგორიც იყო სირიის კონფლიქტში არჩარევა, ახლო აღმოსავლეთში ამერიკის წარმომადგენლობის შემცირება, მიმომხილველების აზრით ისრაელს უბიძგა ეჭვის თვალით შეხედოს იმას, თუ რა როლი სურს ამერიკას სამომავლოდ ახლო აღმოსავლეთში. სწორედ ეს შიში განახობს იერუსალიმს იმას, რომ შეინარჩუნოს ნეიტრალიტეტი, ამბობენ ექსპერტები, რათა არ შეუწყოს ხელი, რომ რუსეთმა უფრო მეტად დაუჭიროს მხარი ისრაელის მთავარ მეტოქეს ირანს, სირიაში თუ მის მიღმა. როცა ამერიკამ პრეზიდენტ ბარაკ ობამას ადმინისტრაციიდან მოყოლებული რეგიონიდან გასვლა დაიწყო, პუტინმა ახლო აღმოსავლეთში უფრო აქტიური როლი მოირგო. ამან ისრაელი ააღელვა. რუსებმა ისრაელის დარწმუნება სცადეს, რომ მათ ინტერესებს გაითვალისწინებდნენ, რომ მათ სირიაში საერთო ინტერესები ჰქონდათ. თუმცა ეს ტყუილია. დღეს ისრაელს იმ ფონზე, როცა რეგიონში ამერიკის წარმომადგენლობა იკლებს და რუსეთი ვაკუუმს ავსებს, აქვს მიდგომა, რომ უნდა იმუშაოს მოსკოვთან. ეს პრაგმატული და მოკლევადიანი ხედვა, რადგან რუსეთი ისრაელს ვერცერც დაპირებას ვერ შეუსრულებს. იმ ფონზე, როცა რუსეთი ბევრ საკითხში თეირანის ბუნებრივი მოკავშირეა და უკრაინის ომში ირანისგან დახმარებას იღებს, და მეტიც თუ რის სანაცვლოდ უცნობია, რამდენად სწორი გათვლა მოსკოვთან ბალანსის შენარჩუნება.
ისრაელმა უნდა აერჩიოს მხარე რიტორიკის მიღმა. უნდა ვაჩვენოთ, რომ უფრო მეტი გვინდა გავაკეთოთ უკრაინისთვის. უახლოეს მომავალში რუსეთისა და ირანის ალიანსი არ გაქრება და ეს ჩვენთვის დარჩება საფრთხედ. ისრაელმა ეს უნდა გააცნობიეროს და თქვას, რომ საჭიროა რამის გაკეთება. ბოლო პერიოდში ჩატარებული საზოგადოებრივი აზრის გამოკითხვა აჩვენებს, რომ ისრაელის მოსახლეობის 41% არ უჭერს მხარს უკრაინისთვის იარაღის გადაცემას და მოსახლეობის ეს განწყობა პოლიტიკური ელიტის ნაბიჯებზეც აისახება. კუჩაში აზრი გაყოფილია. ზოგი, განსაკუთრებით ისინი, ვინც აღმოსავლეთ ევროპიდან, ანუ უკრაინიდან არიან წარმოშობით, იხსენებენ მათი ოჯახების რთულ ისტორიებს. ბაბი იარის თუ ლუცკის ხოცვაჟლეტას. ამიტომ არის გარკვეული ბრაზი, რომ არც რუსეთია ჩვენი მეგობარი და არც უკრაინა. თუმცა ეს არაა ფართოდ გავრცელებული აზრი. ზოგადად, მოსახლეობის უმეტესობა უკრაინელების მიმართ პოზიტიურადაა განწყობილი და ისინი გეტყვიან, რომ გული შესტკივათ იმაზე, რისი გადატანაც უკრაინას უწევს. ვოლოდიმირ ზელენსკიმ საკუთარ მიმართვაში ისრაელის მოსახლეობის მიმართ რამდენჯერმე გაუსვა ხაზი საკუთარ ებრაულ წარმომავლობას, თუმცა მიმომხილველები ფიქრობენ, რომ ეს არ თამაშობს როლს ორი ქვეყნის ურთიერთობაში. ბევრისთვის ისრაელში ფაქტორი არ არის ის, რომ ზელენსკი ებრაელია, არამედ ის, რომ კიევში სარაკეტო იერიშების, რაკეტების ცვენის კადრები ქალაქების თავზე იწვევს თანაგრძნობას, რადგან ეხმაურება იმას, რასაც ჩვენ ისრაელშიც ვუმკლავდებით. უკრაინის მთავრობა ცდილობს გაზარდოს წნეხი ისრაელზე და იმედოვნებს, რომ ეს უკანასკნელი კიევს კრიტიკულად საჭირო დახმარებას აღმოუჩენს. ანი ჩხიკვაძე, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი.